დღეს მართლმადიდებელი ეკლესია აღასრულებს ხსენებას წმინდა წინასწარმეტყველი ელიასი. დღევანდელი დღე არის ჩვენი პატრიარქის ანგელოზის დღე, მოგეხსენებათ, როდესაც უწმინდესი ილია აღკვეცის ბერად, ერისკაცობაში მას ირაკლი ერქვა და ბერობაში ბერად აღკვეცის დროს მას წინასწარმეტყველი ილია სახელი ილია უწოდეს ულოცავთ. დღევანდელ დღეს ჩვენს პატრიარქს ღმერთმა მას მისცეს მრავალი წელი მიმადლოს ჯანმრთელობას, გამძლეობას უსურვებთ და ღმერთმა ქნას რომ როგორც აღნიშნეთ მრავალი წელი კიდევ ყოფილიყო სიჩვენი ეკლესიის წინამძღვარი და მრავალი წლის განმავლობაში მას მიეღოს ისეთი სწორი გადაწყვეტილებები, რომლებიც გავლის ცხოვრებაში მან მრავალი მიიღო. მე მინდა დღეს წინასწარმეტყველი ილიაზე მოგიყვეთ რამოდენიმე შევეცდები რამოდენიმე წუთი მიუძღვნა მის ცხოვრებას, რომელიც ცხოვრებაშიდაც ძალიან ისეთი მრავალი და მნიშვნელოვანი რამ მოხდა. როგორც ჩვენ გვაუწყებს მეფეთა წიგნი და მესამე მეფეთა და მეოთხე მეფეთა წიგნში, ბიბლიის ამ წიგნებში არის აღწერილი წმინდა ილია წინასწარმეტყველის ცხოვრება და სასწაულები და ჩვენ როგორც ვიცით, ის ცხოვრობდა ქრისტესობამდე მე-9 საუკუნეში. ის დაიბადა ეს პატარა დასახლება თეზბეში და ამიტომ მას თეზვიტელი ეწოდება. წმინდა მამის ეპიფანე კვიპრელის მოწმობით ის რომ დაიბადაო, ასეთი მოსაზრება აქვს, ასეთი სწავლება აქვს წმინდა მამას. ცეცხლოვანმა ყმაწვილებმაო ხელში აიყვანესო და ცეცხლის ალით კვებავდენო და ჩვენ ვიცით რომ წმინდა ელია თიზბიტელმე თავისი ცხოვრების განმავლობაში მოშურნეობით და მხურვალებით გამოირჩეოდა. სარწმუნოებრივი თვალსაზრისით ის ზედმიწევნით ცდილობდა რომ ყველაფერი შეესრულებია. ის დაიბადა ან გალილეაში, ან გალაადის მხარე იყო ასეთი პალესტინაში. არ არის ზუსტი ადგილი მისი შობისა ცნობილი, მაგრამ ჩვენ ვიცით რომ ის ცხოვრობდა ძალიან მკაცრი ცხოვრებით, ის იყო ასკეტი, მარხველი, მლოცველი და განდეგილი იყო. მას ჰქონდა ნაზორეველობის აღთქმა დადებული, მას ცოლი არასდროს არ ჰყოლია და შეიძლება ვთქვათ რომ ის იყო ძველი აღთქმის მონაზონიც კი იყო და ჩვენ ვიცით რომ როდესაც იოანე ნათლისმცემელი მოდიოდა საკადაგებლად, მას სწორედ ელია წინასწარმეტყველს ადარებდა, იმიტომ რომ ელიაც და ის გამორჩეული იყვნენ ძველი აღთქმის წინასწარმეტყველთა შორის. ელია წინასწარმეტყველს ასევე უკავშირდება ერთი ესეთი მნიშვნელოვანი, ბევრი, მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი სასწაული, რომელზედაც მე მინდა ახლა შევეცდები უფრო ცოტა დეტალურად მოგიყვეთ. ელია წინასწარმეტყველი ღმერთმა გამოირჩია მაშინ, როდესაც ისრაელის სახელმწიფოს მართავდა უჯულო აქაბი, მას ჰყავდა ცოლად აქაბ მეფეს იეზაბელი, ასე ერქვა მის ცოლს, რომელიც იყო წარმართი და ცოლის ზეგავლენის გამო აქაბმა ძალიან ბევრი საკერპო ააშენა. წმინდა მიწაზე მან ააშენა კერპები, მოლოქის და აშტაროთის კერპები, რომელსაც ემსახურებოდა თვითონაც სამწუხაროდ და ღმერთმა ამ დროს ერის წაბილწვის განხსნისთვის გამოარჩია ელია თეზბელი, რომელიც მივიდა მეფე აქაბთან და უთხრა, რომ თუ არ მოეშვებოდა ამ უღმერთოებას, ღმერთი დასჯიდა მის ქვეყანას და ამ სასჯელმაც არ დააყოვნა და სასჯელი მდგომარეობდა შემდეგში 3 წლის და 6 თვის განმავლობაში წვიმა არ წამოსულა და თქვენ იცით წვიმის გარეშე საშინელება მოსავალი არ არის, მაშინ არც საირიგაციო სისტემები იყო, არც არტეზიულ ჭრებს ვერ ჭრიდნენ, შესაბამისად საშინელი შიმშილობა ჩამოვარდა ქვეყანაზე და როდესაც გავიდა 3 წელიწადნახევარი, ღმერთმა უბრძანა ელიას რომ ისულიყო და აქაბისთვის კიდევ შეეხსენებია ჭეშმარიტი ღმერთის შესახებ და როდესაც შეხვდა აქაბს, ასე უთხრა ელიამ რომ ის ქურუმები, რომელსაც შენ თაყვანისცემდა პატივს მიაგებო, მოიყვანე ყველა ქარმელის მთაზე და მოდი მსხვერპლი შეწირონ მათ, შევწირავ მე და გამოჩნდება ვისი ღმერთია, ღმერთი ჭეშმარიტი და მართლაო მოგროვდა 450 ქურუმი, ბაალის მსახური და მათმა შეწირეს, დაკლეს მსხვერპლი და მერეო მთელი დღის განმავლობაშიო
ხტავდნენ, ლოცულობდნენ, ტიროდნენ, სახეს იხოკავდნენ, სხეულს ისერავდნენ და ევედრებოდნენ თავის ღმერთს, რომ იქნება შეიწირეო მსხვერპლი, მაგრამ არაფერიც არ მოხდა, იმიტომ რომ როგორც წერს დავით ფსალმოდგალობელი, ყველა ღმერთი წარმართანი ეშმაკარიან, ასეა. და ამის შემდეგ ელია წინასწარმეტყველმა დადო სამსხვერპლოზე მსხვერპლი, დაასხა მასზე წყალი, ილოცა და ზეციდან ჩამოვიდა ცეცხლი და წყალთან ერთად ეს მსხვერპლი შეიწირა. ასე ხდებოდა გარკვევა იმისა, ღმერთი იწირავდა თუ არა მსხვერპლს, წყალიც ამოშრა, მსხვერპლის ბოლომდე დაიწვა. ამის შემხედვარე აკაბს უთხრა ელიამ, რომ ამით გამოჩნდა ვინ არისო ჭეშმარიტი ღმერთი, ამიტომ ებრაელებმა გაბრაზებულებმა ბაალის მსახურებზე და ელიას ბრძანებით შეიპყრეს ეს 450 ქურუმი, ჩაიყვანეს კიშონის ხევში და სულ ყველა დახოცეს. ეს რომ იეზაბელმა გაიგო, მან დევნა უყო ელია წინასწარმეტყველს და ელია წინასწარმეტყველი შემდეგ გაერიდაო ამ დევნას და ჩვენ ვიცით ბოლოს ცხოვრება ელიასი, რომ ის ღმერთმა ცოცხლად აიყვანა, ზეცად შევამოკლეს ცხოვრება, კიდე მრავალი რამ აღსრულდა ელია წინასწარმეტყველის ხელით და თქვენ შეგიძლიათ მეფეთა წიგნებში წაიგებთ ეს ყველაფერი, მაგრამ მთავარი რა არის? ახლა მართალი კაცი ყოველთვის მზად უნდა იყოს დევნისთვის და ელია წინასწარმეტყველიც ამისთვის იყო მზად. როდესაც მას სიმართლე თქვა, ამხილა მეფე, ახილა მთავრები, ყველა ის ხალხი, ვინც არ იმსახურებოდა ღმერთს, ამის გამო ის დევნაში იყო მთელი ცხოვრების განმავლობაში და ღმერთმა ამ წუთისოფერ ზაარიდა ელია, იცეცხლოვანი ედლით იქნა აყვანილი ცაში და ჩვენ ვიცით, რომ აპოკალიფსის წიგნში წერია, რომ ელია წინასწარმეტყველი მეორედ მოსვლის წინ მოვა და იქ ადაგებს იმ ადამიანების საუნგუშეთ, რომელიც 3 წელიწად ნახევარი ანტიქრისტეს თავრობის დროს იქნებიან ძალიან რთულ მდგომარეობაში. ელია წინასწარმეტყველის ცხოვრებას მინდა დავუკავშირო ჩემი მოსაზრება, რომელიც საქართველოში მიმდინარე მოვლენებს შეეხება და კერძოდ რა, ჩვენ ვიცით, რომ რამოდენიმე დღის წინ საქართველოში საშინელი ბუნებრივი კატაკლიზმა მოხდა, კერძოდ საქართველოს ერთ-ერთ ულამაზეს მხარეში, რაჭაში ძალიან დიდი წყალდიდობა იყო, წაიღო ხიდები, გზები, ადამიანები სიკვდილის გადარჩენ, სახლები დაზიანდა და ასე შემდეგ და ღმერთი ადამიანებს ამ ბუნებრივი მოვლენებით, რომელიცაც ჩვენ სტიქიებს და რაღაცა კატაკლიზმებს უწოდებთ, ხო? ადამიანებს აფხიზლებს და ბიბლიაში ასეთი რამოდენიმე მოვლენა არის მოხსენებული, თქვენ გახსოვთ წარღვნა და რატომ მოხდა წარღვნა? წარღვნა იმიტომ მოხდა, რომ სოდვით იყო დამძიმებული ქვეყანა. სოდომ გომორში რატო წამოვიდა გოგირდის წვიმა და რატო დაწვა უამრავი ადამიანი, ხო? და განადგურდა ის ულამაზესი მხარე, იმიტომ რომ იქ ცოდვა იყო დაკანონებული. ელია წინასწარმეტყველის დროს რატომ დაეხშა ცა და რატო არ მოდიოდა წვიმა, ხო? იმიტომ არ მოდიოდა, რომ ცოდვაში ცხოვრობდა ისრაელის ერი. და მაშინ დამავიწყდა მე თქვა, რომ ელიას ლოცვის შემდეგ წვიმა მოვიდა და ამით ის ქურუმების დაწვის შემდეგ, დახოცვის შემდეგ წვიმა წამოვიდა და რატო ხდებოდა ეს ყველაფერი ცოდვის გამო ხდებოდა? და ახლა ჩვენ ეს როგორ უნდა დავუკავშიროთ რაჭაში მიმდინარე მოვლენებს, ხო? ჩვენ ვიცით, რომ საქართველოში ცდილობენ ააშენონ უამრავი ხესები, ხო? ჩვენ ვიცით, საქართველოში არის ძალიან ბევრი ხესი აშენებული და ჩვენ ასევე ვიცით, რომ ჟინვალ ხესის მშენებლობის დროს რამოდენიმე სოფელი დაიტბორა, ამ დატბორვაში მოყვა მრავალი ეკლესია და ერთ-ერთი ეკლესია ჩვენი სინდისის სამხილებლად პერიოდულად გაზაფხულზე, როდესაც წყალი იკლებს, ჩდება ხოლმე ჯვარპატიოსანის ტაძარი. რამაც ამ მოვლენამ, რომელიც მოხდა აღმოსავლეთის მთიანეთში, გამოიწვია ის, რომ მთელი აღმოსავლეთის მთიანეთი ხევს თუ გამოვაკლებთ, ხო? ყველა დაცლილია. ძალიან მცირე რაოდენობით ადამიანი ცხოვრობს აღმოსავლეთის მთიანეთში. ხოლო დასავლეთში რა მოხდა? როდესაც ააშენეს, ხო, ენგურხესის უნდა ყოფილიყო იმ მრავალკასკადური ხესის ერთი შემადგენელი, მაგრამ მადლობა ღმერთს, კომუნისტები დროიდან მოყოლებული ვიდრე დღემდე საქართველოს ამოძულესი კუთხის სვანეთის მკვიდრები ეწინააღმდეგებიან ხესების მშენებლობას და ჩვენ რას ვიხედებით? სვანეთი არის ერთადერთი მთიანეთი ფაქტიურად საქართველოში, სადაც არის მჭიდროდ დასახლებული მოსახლეობა. დანარჩენი, სადაც ადამიანებმა დათმეს, ხო, დაიცალა ყველაფერი და რაჭაშიც ანალოგიური რამ ხდება.
მე ვიცი და მყავს და ყველას ალბათ რაჭაში ახლობლები და ყველა ეწინააღმდეგება ამას და რატო? იმიტომ რომ შეუძლებელია რიონის გვირაბებში მოქცევა, ხო? ადამიანებს ზოგს როცა ესმით მდინარე რიონი წარმოუდგენიათ ქუთაისში რომ მოდის მდორეთა წყნარად. ვინც ყოფილხართ რაჭაში და ზემო რაჭაში განსაკუთრებით, ეს არის ტიპიური ჩვეულებრივი წყალუხვი მთის მდინარე, რომელიც არ აქვს მნიშვნელობა წვიმაა თუ შრალი ამინდი და უნალექო, საშინელი ხმაურით მოდის. და როდესაც ერთ მოწვიმს საშინელი რაღაცეები ხდება ხოლმე რაჭაში, ეს არ არის პირველი, უბრალოდ ღმერთმა რამოდენიმეჯერ უკვე ახლა აჩვენა იმათ, ვისაც უნდათ ფული შოვნა, ხო? და ამ ფულის შოვნით ჩვენ არაფერს სარგებელს არ ვიღებულობთ, იმიტომ რომ საქართველოში არის ჭარბი ენერგია, რომლებსაც თურქებს რამოდენიმე თეთრად ყიდიან და ჩვენ იცით რა როგორ ფასად ყიდიან უკვე რამდენი წლის განმავლობაში, ანუ ესები თუ აშენდება, ჩვენ არც არაფერი ხეირებ, დაზიანდება ბუნება, დაზიანდება და დაირღვევა ის ეკო ბალანსი, რომელიც არის კიდე შენარჩუნებული რაჭაში და ალბათ თუ ეს მოხდა და იქ ესები აშენდა, ჩვენი ეს ერთ-ერთი ულამაზესი მხარეც კიდევ უფრო მეტად დაიცლება. ესე და დაცლილია რაჭა. და ვინც ყოფილხართ რაჭის სოფლებში, ამის მომსწრეები ყველა იქნები და ჩვენც ყოფილვართ რაჭაში და ვიცით ფაქტიურად დაცლილია მთელი რაჭა და ის ვინც არის დარჩენილი, ისიც რომ არ გამოვაძეოთ ამ ხარიდან, ღმერთი ასე გვანიშნებს ჩვენ. დაანებონ თავი ამ მეგა პროექტების კეთებას და მეგა ჰესების მშენებლობას, აშენონ ბატონო, თუ ასე ძალიან უნდათ, ხო, მიკროჰესები, რომელიც ბუნებრივ ბალანსსაც არ დაარღვევს და ენერგიასაც მიიღებენ თუ ესაა საჭირო, მაგრამ მათი მიზანია რომ ბევრი ფული იშოვონ და ამ ბევრი ფულის ხარჯზე ადამიანები და ბუნება დააზიანონ და ღმერთი ასე გვაძლევს ჩვენ ნიშანს. ყველა ის ბუნებრივი სტიქია, ბუნებრივი მოვლენა, რომელსაც სტიქიას უძახით ჩვენ, ხო? არ ხდება შემთხვევით, მე ბიბლიიდან რამოდენიმე ადგილი მოგიყვანეთ და ჩვენ გულის ხმა უნდა ვყოთ. და ეს ჩვენ სოფელშიდაც მოხდა რამოდენიმე დღის წინ, ძალიან დიდი ნიაღვარი, მადლობა ღმერთს რომ ვიკითხეთ, სერიოზულად არაფერი არ დაზიანებულა, მაგრამ ჩვენ რაღაცაზე უნდა დავფიქრდეთ. და გუშინ სპეციალურად ვითვლიდით, ხო? არა თუ ისე პატარა სოფელია ჩვენი, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით და სამწუხაროდ მიუხედავად იმისა, რომ მადლობა ღმერთს და ხალხი ცხოვრობენ, სამწუხაროდ ტაძარში სულ რომ დავითვალეთ, გუშინ უხეშად 1-3%-მდე ადამიანი თუ დადის. 97% სოფლის მაცხოვრებლებისა ზის სახლში და კვირა დღეს იმის მაგივრად რომ მოვიდნენ და მადლობა შეწირონ ღმერთს, რომ ეს ბუნებრივი რაღაცა ესეთი საშინელი სტიქიების შემდეგ არაფერი არ ზიანდება, მადლობა რომ უთხრა ღმერთს, ამასაც კი ვერ ხვდებიან და გონიათ რომ იქ რაღაცა ადამიანური ტექნოლოგიებით შეძლებენ ღვთის წინააღმდეგ, ღმერთის წინააღმდეგ რაღაცეების მოწყობას და ამ ბუნებრივ სტიქიებს გონიათ რომ საკუთარი ძალებით გავუმკლავდებით. ვერ გავუმკლავდებით, იცოდეთ ეს, იმიტომ რომ შემთხვევით არაფერი არ ხდება. ყველაფერი რაც ხდება ჩვენ ცხოვრებაში დასაფიქრებელია და ღმერთმა მოგცეს ძალა რომ სწორი ანალიზი გავაკეთოთ, სწორად შევაფასოთ მოვლენები და სწორი გადაწყვეტილებები მივიღოთ. ეს სულ მოკლედ მინდა მხარი დაუჭირო მარნეულის მღვდელმთავარ მეუფე გიორგი ჯამდელიანს, რომელიც შესახებ ჩვენ ვისაუბრეთ რამოდენიმე ხნის წინ. მეუფე გიორგი შეახსენა მთავრობას, შეგვახსენა ჩვენ, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ხელმყოფი ნარიმანოვის ძეგლი არ უნდა იდგეს საქართველოში, მაგრამ სამწუხარო რაღაცა მოხდა. ეს ძეგლი ვინც აღადგინა, შეიძლება პარლამენტარად მოგვევლინოს. აი ესეთი სამწუხარო რაღაცა არის. ასე რომ აუცილებელია ყველა მოვლენა შევაფასოთ და ჩვენი პოზიცია დავაფიქსიროთ და მე სწორედ ამას ვაკეთებ. ღმერთმა გააძლიეროს მეუფე გიორგი და ასეთი მღვდელმთავრები უმრავლოდ ჩვენ ქვეყანას და თუ ჩვენ სამართლიანი ადამიანები ვართ, თუ იღებენ საქართველოში ეთნიკურად ქართველი კომუნისტის ძეგლს და ძალიან კარგი თუ აიღეს, მაშინ ეთნიკურად სხვა ეროვნების ადამიანი, სხვა ეროვნების, სხვა ეთნოსის წარმომადგენელი, კომუნისტი, ზაქათალის, იგივე ჰერეთის, საქართველოზე წამგლეჯის ძეგლიც არ უნდა იყოს ძილძვერ ქართულ მიწაზე. ღმერთმა მოგცეს გულისხმისყოფა, ღმერთმა წმინდა ელია წინასწარმეტყველის ლოცვით მოგცეს ძალა, რომ სწორად შევაფასოთ
ყველა ის მოვლენა, რომელიც ჩვენ გარშემო მოხდება და ჩვენ ქვეყანაში ხდება. ღმერთმა დაგლოცოთ და ღმერთმა დალოცოს და გააძლიეროს, გაამთლიანოს საქართველო. ამინ.